რასახი ზარალი მიიღეთ? ხორები, ქათმები. სუ ყველაფერი თუ რამე იყო, სუ ამოგეხოცა. აქ ყავდათ ამ დანგრეულ იმას? ამაში ყველა შიგარი მოყოლილები ამ საათში, ვერ კი ვერ გამოიღეთ. საკვებათაც ვერ გამოიყენეთ? ვერა. ვერც გაყიდოთ, ხო? ვერა, იმე რა გამოიყედა შიგაყრია ამ საათში გარ. არა მაინტერესებს, მიმართეთ ვინმეს, იყო აქ ვინმე მოსული? აქ არავინ არა ყოფილა, ოთარამ უთხრა იარა იქა და ჯერაო სახლებს მივხედავთ და მემრე თქვენაო და არავინ კაცშვილი აღარ არის მოსული. თქვენ ფერმის სახელზე გაქვთ გამოტანილი ვალი ბანკში? რამდენი გაქვთ? 2000 ლარი. რით უნდა გადაგეხადათ შემდეგ ეს ვალი, როგორ ფიქრობთ? ბუროკობა და ესა თათამი ყავა და მარტო ამ ხელა ბუროკები დაიხოთ, თვითონ 20 კილო ხორცი გამოვიდა ესეთი ბუროკები, რა გიყურა რამდენი წელი გადარჩენილია. რო გაიყიდებოდა ეს შემოსავალი არის, ხო? ოჯახს ამ ფერმით არჩენდით? ეს არის თქვენი შემოსავალი? შემოსავლის ძირითადი წყარო ეს ქონდათ? კი, ეგეც და მამულიც ხო გვაქვს, კაცო, ვენახი საერთოდ არის, 2 ჰექტარი ნახევარი საფერავი მაქვს, ვაფშე ერთნიტევანი არავია. ატამი აგი ნახევარი ბაღი მაქვს, მარტო ერთი 5000 ატამი მაქვს, ერთი ცალი ატამი არ არის ზედა. თქვენ რომ მიხედით გამგეობაში, მიმე წამოყვათ ამის ანახავად, კომისია იყო? არავინ არ შეწუხდა და არავინ არ წამოვიდა. ცხელ ხაზეს დავრკე და რა ვიცი, არ ეგრება რაფერ მოახდინა. ფერმის ესენი ჩვენ იმაში არალიო. ეს გამგებელმა გითხრა სოფლის? კი. ეს ინტერესი არ შედის. ჩვენ ინტერესი არ შედის ეს ამბოვი და თუ გინდა გააკეთო, რას გინდა გააკეთო, ჩვენ ვერ დაგეხმარებით. კომისია თუ მოვიდა ხელისუფლებიდან? არავინ არ მოსულა აქა. არავინ. აი ამასაც დაფარება უნდა, ესეც რა გასულ გადახდილია ხო უყურებს რა. თქვენ თვითონ თუ მიხვედით სადმე და ითხოვეთ დახმარება? კი, მიველი, გამგებელთან მიველი. აქ მიველი გამგებელთან და მაგან ჯერ არაო, ჯერ სახლებისო ჩერედიაო, მერე მოვაკითხეო. იმ გამგებელთანაც ჩავალი გურჯაანისა. იმ არ მითხრა რომ თქვენაო რაო ჯერაო სახლები ვაქო ჯერ მაღაზი ვერ მოგხედავთ ვერაფერსაო. შენი ძალებით გააკეთე თუ რამე საკეთებო და რაღაცეო. მოდა მე საბა გავრჩენ და სარწავსულიყავ ბა, ვისან მისულიყავ. ეგრე ვითხრეს რა რომ ესაო ჯერ სახლების ისა თუ რამე მოგჩა მერეო. მერე მოგხედავთ. ბატონო იოსებ, გამარჯობათ. ჟურნალისტი გაწუხებთ ინფოცხრის. ბატონო იოსებ, ასეთი კითხვა გვაქვს თქვენთან სოფლის მეურნეობასთან დაკავშირებით, სტიქით რომ განადგურდა ფერმერები, თუ არის რაიმე თანხა სახელმწიფოსგან გამოყოფილი? დიახ. მოდიან და თუ რამე დახმარება სწორად ეხმარებით ხო? დიახ. რამდენს აძლევთ კონკრეტულად თანხას ფერმერებს? აი ვისაც საერთოდ გაუნადგურდა ფერმა, თუ არის რამე პროგრამა რომ ეხმარებით? აი მაგას ეხლა როგორ გითხრათ, ზუსტად რომელს და რამდენი გაუნადგურა ვერ გეტყვით, მაგრამ შემოსულია, რაც განცხადებები არის დაკმაყოფილებელია. იცით ბატონო იოსებ, ჩვენ გვეუბნებიან ასე სოფელ კალაურის შრომის მოსახლეობა, რომ არ არის საერთოდ არანაირი კომისია ჩვენთან მოსული და ყავს პირუტყვი განადგურებული. შახში არის და კალაური და შრომა და ის ყველას აბსოლუტურად დავეხმარეთ და ვერანაირად არ მოსულა კომისია. არ ვიცით, არიან ფერმერები, რომლებიც უბრალოდ ჩივიან და გთხოვენ, რომ იქნებ გაარკვიო. ბატონო იოსებ, გითხრა ერთმა ფერმერმა რომ ის იყო გამგებელთან, მაგრამ ვერ არ მიიღო არავინ. ვინ არ მიიღო? ხალბატონო, დღეშივე პასკალს 150 კაცს ვინ არ მიიღო? მოვიდა და თქვა რომ მიჩიშო რამეო და არ მიიღო. გვარებს გეტყვით ბატონო იოსებ, ხომ არ გეცნობათ პაპოშვილი და ქევხიშვილი ასეთი ფერმერები არიან კალაურში? თქვენ ამბობთ რომ არც ერთი არ მოსულა? კომისია იყავო გითხრა და ნახავ, მაგრამ მას შემდეგ არანაირი დიახ, ჩუმლაკის დიახ. ვისტარმივიდნენ და არ დაეხმარნენ, აბა არ ვიცი ახლა მე ვისტარმივიდნენ. დიახ, აჰა. ანუ ამ შემთხვევაში უფრო ფერმერებს აქვთ რაღაც პრობლემები. ამ მომგზავრებს და დავეხმარეთ.